საქართველოში მოქმედი სასტუმროები მომხმარებელს ელექტრონული დაჯავშნისა და გადახდის სერვისს შესთავაზებენ. ახალი მომსახურების შესახებ პრეზენტაცია ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მხარდაჭერით და პროსერვისის ორგანიზებით TBC ბანკის სათაო ოფისში გაიმართა. ახალი პროექტის მიზანი საქართველოში მცირე და საშუალო ტურისტული ბიზნესის ხელშეწყობაა. საკმაოდ კარგი სისტემური გადაწყვეტილებებია წარმოდგენილი სასტუმროების მართვისა და ონლაინ დაჯავშნის სისტემის დანერგვისათვის. მე ვიმედოვნებ, რომ კერძო სექტორი აღნიშნულ შეთავაზებას ძალიან მალე გაეცნობა და შესაბამისად ეს სისტემა იქნება სისტემა, რომელიც მიეხმარება როგორც ჩვენი სასტუმრო ბიზნესის განვითარებას, ასევე ტურისტული ნაკადების წვდომას. დღევანდელი პრეზენტაცია, რომელიც პროსერვისმა გამართა, გულისხმობს ახალი პროგრამის დანერგვას, რომელიც ერთის მხრივ მომხმარებელს საშუალებას მიცემს, რომ ონლაინ სივრცეში ელექტრონული ფორმით დაჯავშნოს სასტუმროები საქართველოში, ხოლო სასტუმროების თვალსაზრისით ეს პროგრამა დაეხმარება მათ აწარმოონ უკეთესი მენეჯმენტი. სასტუმრო ბიზნესები და ასე ვთქვათ სერვისი არის ქვეყნისთვის, საქართველოს ეკონომიკისათვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი დარგი. TBC ბანკი ამ სერვისებთან დაკავშირებით არის სტრატეგიული პარტნიორი, არის ძალიან საინტერესო პროექტი, ძალიან ბევრი სასტუმროს წარმომადგენლები იღებს მონაწილეობას ამ შეხვედრაზე და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს კიდევ არის ერთი ნაბიჯი გადადგმული იმისათვის, რომ პოტენციურმა მომხმარებლებმა ამ შემთხვევაში იგულისხმება როგორც ქართველი, ასევე უცხოელი მომხმარებლები, რომლებსაც უნდათ ქართულ სასტუმროებში განთავსება როგორც თბილისში, ასევე თბილისის გარეთ ექნებათ საშუალება უფრო კომფორტულად და მაღალი სერვისით მიიღონ მომსახურება.